გუნდურობა და ემოციური ინტელექტი. წარმოიდგინეთ გუნდი, რომლის წევრებიც გულწრფელად დაკავშირებული არიან ერთმანეთთან და ადვილად იგებენ ერთმანეთის ემოციებს, ანუ გააჩნიათ მაღალი ემოციური ინტელექტი. ასეთი ადამიანები უკეთესად ურთიერთობენ კოლეგებთან. ეს კი აძლიერებს გუნდურობას და პროდუქტიულობას. როცა ავითარებ ურთიერთობებს, გუნდში კოლაბორაცია უმჯობესდება. შესაბამისად უმჯობესდება პრობლემების მოგვარება და კრეატიული იდეების გენერირება. თუ გინდა შენი გუნდი საქმიანობაში მეტი წვლილი შეტანა, დარეგისტრირდი ტრანსფორმაციულ ტრენინგზე და გაზარდა შენი ემოციური ინტელექტი და შესაბამისად პროდუქტიულობა. გახსოვდეს, გაზრდილი პროდუქტიულობა უდრის გაზრდილ შემოსავალს. გელოდები 28 სექტემბრიდან მოასწარი 15 სექტემბრამდე მოქმედებს განსაკუთრებული შეთავაზება. დეტალები ლინკშია.